მოგესალმებით, ეს არის ის ვაზი, რომელიც ჩვენ დავრგეთ. ეს არის ის ვაზი, ჩემო ძვირფასებო, მე და გიორგიმ და მამაჩემმა დავრგეთ, ნახე როგორ გამოიყურება, ნახეთ უკვე სად გაიზარდა, აი აქეთ რო გადმოვა ეხლა, აი აქეთ რო გადმოვა ეს. მერე აი ეგ შევაწმენდ შევაჭრით და აი იმ იღლიებიდან ამოიყრის სამ ან ოთხ ყლორტს აი იმას. და აქედან კულ მომავალ წელისთვის გახდება აი ესე, აი როგორც აი ეგ არის, აი ესე წამოიღებს მომავალში, აი უყურეთ, აი ესე რო შევაჭრით, აი იმებს გამოიტანს და აი ესე იქნება ეს ყველაფერი. ნახეთ როგორ ჩამოიკიდა აქედანაც. ნახე სიხარულო როგორ იფერება ესენიც ბიჭო, როგორ იფერება. აქ ოთხნაირი ერთი ჯიშისა გვქონდა და ნახეთ ეხლა როგორი გავაკეთებთ ყველაფერს. უკვე გადავამყრეთ აი რქიდან რქაში, აი უყურეთ როგორი კარგად არის. და ესენიც უკვე მომავალში წამოვა ეს ყველაფერი. ნახე, აბა ჩემო სიხარულო, ჩადი ქვემოთ ერთი, ვაჩვენოთ ერთი ჩვენი მაღალი ის, ნახეთ ესენიც როგორი კარგად ასხია, აქაც ყველაფერი. აი სად წავიდა ეს ვაზები, გაიხედეთ ერთი სად წავიდა და როგორი კარგად გამოიყურება. ნახეთ როგორი კარგად არის ეს ყველაფერი. ნახეთ აბა სად წავიდა, სად. აქეთ მალინები, მერე აქედანაც წავდივარ და აბა მოდი ვნახოთ ჩვენი ეხლა ეგ პატარა ვაზები. ნახეთ როგორ დამსხვილდა უკვე, როგორ დამსხვილდა. ეს არის აფრიკული ჯიში რეგალი და აი თან ვაკვირდები, რომ ნამდვილად ის არის თუ არა. მოიბა, უკვე მეცოდინება რომ ეს არის. და აქ შევფუთავ და არაფერს არ იმას აქნის. ამასაც პატარა იმით შევფუთავ და დავაკვირდები, ვიცი რა ჯიშია, მაგრამ მაინც დავაკვირდები. ნახე ორ რქაზე არის, ორი რქები გვაქვს, ვიც მომავალში დატოილი და ნახეთ როგორ დამსხვილდა. ეს არის ერთი წლის ვაზები. სულ ყველას როგორ ასხია. მოდი გენაცვალე. აქ უყურე, აი იმდენი დაისხა, რომ არ უნდა ამდენი და უყურეთ, აი ორი მტევანიც ის არის, ბევრი არის და ვარიდებთ ამ ყველაფერს. უყურეთ, ერთიც ის არის. აბა წავიდეთ ეხლა და აქეთ გადავხედოთ კიდე როგორ არის ჩემო. ნახეთ ესენი როგორ წამოგვივიდა. აი უყურეთ. აჰა, წინა წლის ვაზებია, წინა წლისა აი უყურეთ ერთი წლის ვაზებს როგორ ასხია აი ორ-ორი მტევანი აქვს. ნახე და თან ვიგებთ რომ ზუსტად ის არის თუ არა. აქეთ კიდე ესენი არის, ნახეთ, აქაც წამოგვივიდა ეს პატარა. ძალიან უჭირს, ძალიან ცუდი ამინდებია და მაინც მოახერხეთ და გავაკეთეთ ეს ყველაფერი და მოიყვანეთ. აჰა, შეხედეთ ეს როგორ არის აბა მოდი ჩემო სიხარულო. ნახეთ როგორი მტევნები გამოიბა და სადაც არის სულ შეიფერება სულ ყველა რა. სულ შეიფერება და აბა ასე ბიჭო, ასე ნახე რეებია. ოჰო, ნახე ბიჭო. ნახე როგორი კარგად არის ყველაფერი. როგორი მტევნებია. აბა დავემშვიდობოთ. ნახვამდის.